საღამო მშვიდობისად შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო და განვიხილოთ და მივიღოთ ინფორმაცია, თუ როგორი იქნება აი ეს კვირა. მომდევნო ხუთი დღე. Კვირის ბოლომდე, სადღაც ხუთი დღეა დარჩენილი, ხო? აი ეს დარჩენილი დღეები როგორი იქნება? Რა სიტუაციები იქნება? სამხიარულო სიტუაცია იქნება თუ მოსაწყენი თუ რაღაცა აი პრობლემური სიტუაციები? აბა ვნახოთ, როგორი იქნება მომდევნო ხუთი დღე. როგორც კარიერაში, ასევე პირად საკითხებში. ჯერ პირველად გავშალოთ, მოდით, პირადი საკითხები. Пирати ცხოვრების საკითხები. Როგორი იქნება მომდევნო ხუთი დღე, რას მოგიტანთ პირად ცხოვრებაში, მოდით აბა საყვარელ მამაკაცთან. Როგორი ურთიერთობა იქნება, რა სიახლეები იქნება? Ვნახოთ. Ახედან ამოვიღოთ რომელიმე კარტი. Ეს არის პირველი ვარიანტი. Და ჩვენ ახლა ვეკითხებით ოშო ძენ ტაროს თქვენს პირად საკითხებზე, როგორი იქნება მომდევნო ხუთი დღე თქვენს პირად ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ, როგორი იქნება. Აბა ვნახოთ, როგორი იქნება. Ეს იქნება საკუთარ თავში ჩაღმავების ხუთი დღე, რაღაც გაურკვევლობები გექნებათ და იცით რა არის, ილუზიაში ნუიქნებით ოღონდაც, ხო? იმიტომ რომ გამოდით ამ ილუზიიდან და რეალურად შეხედეთ სიტუაციას, რეალურად რამდენადაც შეყვარებულ ადამიანს არ გააჩნია ობიექტურად დაინახოს სიტუაცია, ხო გესმით? ის იმყოფება ილუზიებში, ოცნებებში. Და ამიტომ ოშო ძენ ტაროს აი ეს არკანი მოგიწოდებთ, რომ გამოხვიდეთ ილუზიიდან და შეხედოთ უფრო მეტად, ჩაუღრმავდეთ იმ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას და იმ პიროვნებას, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა. თუნდაც აი ეს ხუთი დღე, რომ უფრო მეტად გაიცნოთ ეს პიროვნება, ხო გესმით? თქვენ მას იცნობთ ისეთ დონეზე, აი გრძნობების დონეზე იცნობთ, გესმით? თქვენ იმდენად მოგწონთ ეს პიროვნება, რომ მის მიღმა რა არის მის სულში, უკვე აღარ შეგიძლიათ აი იმის იქით წდომა. Მოდით აბა, როგორია ეს პიროვნება, შევეკითხოთ აბა ოშო ძენ ტაროს. აბა ვნახოთ, როგორია ეს პიროვნება. Კიდევ ეხლა გაქვთ ისეთი ურთიერთობა თქვენ, რომ როიტყვენ ერთმანეთის ურებით, ტკბებით გიხარიათ თქვენ ერთმანეთთან ყოფნა. მაგრამ თან გულისიღრმეში ფიქრობთ, რომ ის ასეთია და მე უკეთესი ვარ, ან და პირიქით მე ასეთი ვარ და ის ჩემზე უკეთესია. რაღაცა შედარებებს ახდენთ, ხო გესმით? შედარებებს ახდენთ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ვნახოთ, აი თუნდაც აი ეს კარტი რომ ამოვიღოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები ბოლომდე თქვენთვის ცნობილი არ არის. ის რას ფიქრობს თქვენზე? ჯერჯერობით ვერ ბედავს, იცით? თავს იკავებს, რომ გამოგიმჟღავნოთ, რომ გაგიმჟღავნოთ ეს თავისი გრძნობები. და აბა ოშო ძენ ტაროს რა ინფორმაცია აქვს მაინც? რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? აბა ვნახოთ, როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ.
უფრო კარგად არის განწყობილი. ხო. Კარგად არის თქვენს მიმართ ძალიან განწყობილი, ჩემო კარგო და აქ უკვე გამოიკვეთა რომ სწორედ ის ფიქრობს რომ ის არის თქვენზე ნაკლები. Da, თქვენ მასზე უკეთესი. Da, იცით რა არის, თითქოს იმედი არც აქვს, რომ თქვენ მასთან ბოლომდე იქნებით. Აი რაღაც, აი ცოტა საკუთარ თავში რწმენა არ აქვს მას სათანადო, საკუთარი თავის მიმართ, ხო გესმით? Აბა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Აბა ნახოთ, შევეკითხოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Ნახოთ. Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Იცით ტაროს კარტი მიჩვენებს მე რომ ორივეს გაგაჩნიათ ის სიბრძნე, ცხოვრებისეული სიბრძნე, რომ ეს ურთიერთობა სწორედაც რომ დიდხანს გაგრძელდეს. Მოდით აბა შევეკითხოთ ახლა რამდენად გაქვთ თქვენ შანსი, რამდენად გაქვთ პერსპექტივა დაოჯახების. Ბოლომდე ერთად ყოფნის პერსპექტივა, აბა ვნახოთ. ვნახოთ. ცვლილებები აუცილებლად იქნება, არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ ცხოვრებაში მოახდინოთ ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ორივეს ცხოვრებაში და სწორედაც რომ ძალიან დიდი ალბათობაა რომ თქვენ იყოთ ერთად. Ნახოთ მაინც. Როგორ ხედავს ტაროს კარტი? Როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაოჯახების პერსპექტივას? აბა აი შეხედეთ, ჩემო კარგო, სასწაული არ არის ახლა ეს? ეს ასეთი დამთხევა. სასწაული არ არის? Დიდი პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის, დიდი, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე თქვენი ურთიერთობა. Აი მართლაც რომ ძალიან მორგებულია რა, აი კარგად მიგნებული გაქვთ თქვენ ერთმანეთზე, კარგად შეხვდით თქვენ ცხოვრებაში ერთმანეთს და ამ ტაროს კარტის მიხედვით გაქვთ პერსპექტივა, რა თქმა უნდა, დაოჯახების, ბედნიერების, კარგად ყოფნის. Შეგიძლიათ გადაუღოთ, დასკრინოთ აი ეს არკანი და შეინახოთ და რასთან დაკავშირებით ამოვიდა, აი ისიც გაიხსენოთ ხოლმე. Ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. Ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. თქვენთვის ვშლი ოშო ძენ ტაროს და განვიხილავ მომდევნო 5 დღეს. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ამ 5 დღეში არ მოხდება ეს დაოჯახება და მთელი ამბავი და ის რაღაცა. მაგრამ ამ 5 დღიდან, ხო, გაარკვევთ თქვენ, რამდენად პერსპექტივა გაქვთ ამ ადამიანთან, ხო გესმით? Უი, პირველი ვარიანტისთვის ამავიწყდა ახლა კარიერა, კარიერაზე გამეშალა ახლავე. Ესე იგი, პირად საკითხებზე გავშალეთ, ოშო ძენტარო, ეხლა კარიერაზე. Აბა ვნახოთ, პირველი ვარიანტისთვის კარიერა რა შვება ამ დროს, როცა თქვენი პირადი ცხოვრება როიტყვენ, აი ასე იჩარხება, ასე იღბლიანად, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ, კარიერა ამ დროს რა დღეშია, ფინანსები. Აბა ვნახოთ. А, ესე გავშალოთ, ხო? Აი ესე. ფინანსები. ფინანსები. Აბა 5 დღის მანძილზე რას შეამჩნევთ, რა სიტუაციებს აღმოაჩენთ თქვენს კარიერული წინსვლისთვის? როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ისეთი შედეგი მიიღოთ, როგორიც თქვენ გინდათ? Აბა ვნახოთ. გავშალეთ პირველი ვარიანტისთვის, ეს უკვე კარიერული წინსვლისთვის. Აბა ვნახოთ, კარიერა. კარიერა. Თქვენ ძალიან მიზანდასახული ხართ, იცით რასაც აკეთებთ, იცით და დებთ აი იმ დასახულ მიზანში, მიზნისათვის თელ ენერგიას ძალიან სწორად იქცევით, ძალიან სწორად, რომ აი იმ ერთი მიზნისთვის იღწვით, რომ იტყვენ თელ ენერგიას დებთ იმაში, იმ საქმეში. Აბა ვნახოთ, რამდენად პერსპექტიულია ეს საქმე.
რა ინფორმაცია აქვს ტაროს, ნახოთ აბა, ოშო ძენ ტაროს, ჩვენს ბრძენ ოშო ძენ ტაროს, არა, პერსპექტივა. Perspectiva, ძალიან უცბად არ მოვა, იცით ეს წარმატება. Დაგჭირდება თქვენ მოთმინება. Მოთმინება და ძალიან სწორ ნაბიჯებს დგამთ, მინდა გითხრათ, ძალიან სწორ ნაბიჯებს. Ხო, აი ესეთი იყო კარიერაში ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. Აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი რა შობა ამ დროს. Მეორე ვარიანტისთვის პირადი საკითხები და კარიერა. Ნახოთ აბა. Ისა მეორე ვარიანტისთვის იშლება ოშო ძენ ტარო. Ნახოთ აბა ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. Პირველი ვარიანტი გავშალეთ. Მე ხო მეორე ვარიანტი. Პირადი საკითხები. მომდევნო 5 დღის მანძილზე რა გაირკვევა თქვენი პირად თქვენს პირად საკითხებში? Აბა ნახოთ. თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Ნახოთ აბა. მომდევნო 5 დღის მანძილზე თქვენი ურთიერთობა. Taros kardi gichvenebt, rom es urtiertoba maizamain seriozuli ar aris am etapse. Aba vnakhot chapikrebul pirovnebis. Chapikrebul pirovnebis pikrebi tkvens mimart grznobebi, uprosorat grznoba tkvens mimart. Chapikrebul pirovnebis grznoba tkvens mimart. Chapikrebuli pirovneba იცით რა არის, როგორ არის გამოსულია ცხოვრების სარბიელზე, თითქოს თავგადასავლებს ეწევს. Ეს ურთიერთობა მისთვის სერიოზული არ არის. Ეს არის მისთვის ერთ-ერთი თავგადასავალი, ცხოვრებისეული თავგადასავალი. Აბა ვნახოთ, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას, რომ განვითარდეს. Აბა ვნახოთ. მოვიღოთ, აი თუნდაც ეს კარტი. Ამ ურთიერთობის განვითარება. Ნახოთ აბა, რა ეს ექნება, რა ქვია, განვითარება. Ამ ურთიერთობის განვითარება, ეხლა ვეკეთვით ჩემო კარგო. Ნახეთ ეხლა რა ხდება. Არა მგონია რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ამ ურთიერთობაში ძალიან ისეთი წესიერების მოყვარული იყოს და რამე მორალურ რაღაც საზღურებს იცავდეს. Აქ თქვენ უფრო გაინტერესებთ აი ამ ურთიერთობის დაკანონება, მასთან დაოჯახება, გესმით? აი რო იყვენ ამ ურთიერთობის გასერიოზულება, მისთვის ეს არაფერი არ არის. ის საერთოდ არც ფიქრობს. პირიქით, მოდით აბა თქვენ დაუსვით მას საკითხი დაოჯახებაზე. რა პასუხს მიიღებთ? თქვენ როგორ გონიათ? აბა ვნახოთ. ვკითხოთ აბა ოშო ძენ ტაროს, რას მიიღებთ, რა პასუხს მიიღებთ? Თუ თქვენ დაუყენებთ დაოჯახებაზე საკითხს ამ პიროვნებას, აი ჩემო კარგო, რა პასუხს მიიღებთ? Მისი გონება არ არის ჯერ ზათ, როგორც გითხარით, ეს პიროვნება არის სათავგადასავლოდ გამოსული, აი ამ ცხოვრებისეულ ასპარესზე. თქვენი ეს ურთიერთობა არის ერთ-ერთი თავგადასავალი მისთვის, ერთ-ერთი. Da, თქვენ რომ დაუყენებთ საკითხს დაოჯახებაზე, იცით საერთოდ ზოგადად ქალისთვის ეს არის ძალიან მაგარი ტესტი, რომ კაც ჩაუტაროთ ეს ტესტი. დაუსვით შეკითხვა დაოჯახებაზე და თქვენ იმ წუთშივე მიხვდებით ის, რას ფიქრობს თქვენს მიმართ. ეს არის ერთგვარი ტესტი. აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანი ისერად იცვლება, აბსოლუტურად იცვლება. Მისი ხასიათი, მისი განწყობა თქვენს მიმართ, იმიტომ რომ მას არაწყობს დაოჯახება, ვინაიდან წარმოუდგენელია მისთვის, ეს არის შეუმდგარი პიროვნება. შეუმდგარი, ტვინარეული, მისი ქვეცნობიერი საერთოდ
როგორ გითხრათ, აი ცენტრიდან გასულია და გასასუფთავებელია მისი ქვეცნობიერი. არანაირი ცოდნა არ გააჩნია, როგორ უნდა გაისუფთავოს გონება, აზრები, არ შეუძლია რაღაც გადაფასებები მოახდინოს ცხოვრებაში, გესმის რაღაც საკითხებს. აი რო იტყვენ ცხოვრების დინებას მიყვება. აი ესეთია. ამ პიროვნებისგან თქვენ ურაფის იმედი ნუ გექნებათ, ჩემო კარგო. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტის პირადი ცხოვრებისეული საკითხები. მოდით ახლა მეორე ვარიანტისთვის კარიერაზედაც გავშალოთ ოშო ძენ ტარო. კარიერაზე ნახოთ, აბა იქნებ კარიერაში გავიმართლოთ. ესე იგი, ტაროს კარტი იშლება მომდევნო 5 თვის პროგნოზა, 5 დღის პროგნოზზე. ამ 5 დღეში თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, რა ურთიერთობა ჩამოყალიბდება. გესმით? შეგიძლიათ თავისუფლად პირველ ვარიანტში მოგეთეთ გამოჩნდა, რომ უფრო ილუზიებიდან გამოხვიდეთ და შეიცნოთ ეს ადამიანი უფრო ძირეულად, ხო? ეხლა გამოჩნდა, რომ თქვენ ერთგვარი ტესტი უნდა ვიტყვენ გამოიყენოთ ამ პიროვნების მიმართ და უნდა დაუსვათ ესეთი შეკითხვა: დაოჯახება ან დაშორება, და თქვენ მიიღებთ შესაბამის პასუხს. ხო, შევთანხმდით, ეს იყო პირადი საკითხები. ახლა კარიერაზე შევეკითხოთ. მეორე ვარიანტისთვის კარიერა. აბა ნახოთ. ხო, ესე უნდა გავშალოთ. ესე. აი ეს კარიერაზე. მომდევნო 5 დღის. ამ 5 დღეში ნახოთ, აბა რა იქნება. რას გაიგებთ, რას შეამჩნევთ თქვენს კარიერაში, როგორი იქნება ფინანსური შემოსავლები, იქნებ რამე შეიტყოთ წინასწარ, იქნებ რამის შეცვლა იყოს საჭირო. აბა ნახოთ, თქვენი კარიერა დღეს რა მდგომარეობაშია. თქვენი კარიერა დღეს რა მდგომარეობაშია? აი ნახეთ, აქ ჩანს თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი შინაგანი ხმა. თქვენ საკმაოდ განვითარებული გაქვთ ქვეცნობიერი, ინტუიციურად ხართ განვითარებული, ჩანს წარმატება, მრავალმხრივი, აგრეთვე თქვენი შემოქმედებითი განვითარება ჩანს, ჩემო კარგო. ინტუიციაც ძალიან გეხმარებათ. მოდით აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი კარიერული გეგმები, როგორი განვითარება ექნება. აი ჩემო კარგო, ნახეთ, ძალიან აუჩქარებლად მოქმედებთ, რაც ძალიან გეხმარებათ თქვენ წარმატების მიღწევაში. აი ესე გააგრძელეთ. აუჩქარებლად და ზედმეტი ხიბლის გარეშე. შეიძლება ძალიან დიდი წარმატება არ იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პატიოსანი გზით მიღწეული არის ძალიან ისეთი ტკბილი და რო ეთქვენ, აი თქვენ თვითონ კმაყოფილი იქნებით. გავშალეთ ორი ვარიანტი, განვიხილეთ პირადი ცხოვრების საკითხები, კარიერული საკითხები და ეხლა მესამე ვარიანტი დაგვრჩა. მესამე ვარიანტი დაგვრჩა. იშლება ოშო ძენ ტარო თქვენთვის. პირადი ცხოვრების საკითხები ნახოთ, აბა მომდევნო 5 დღის მანძილზე. იცით რა არის, როგორი ურთიერთობაც გაქვთ, ხო? აი ამ 5 დღის მანძილზედაც გამოჩნდება. აბა ნახოთ. ამოვიღოთ ახლა ერთი კარტი, ესე იგი, თქვენი ურთიერთობა დღეს და მომდევნო 5 დღის მანძილზე. აბა ნახოთ, როგორი იქნება. ამოვიღოთ ერთი კარტი, ესე. აჰა. არაფერი და ყველაფერიც, ხო? ძალიან ბევრის მთქმელია ეს კარტი. შეხედეთ ნახე, თითქოს არაფერია, მაგრამ ძალიან ღრმა ურთიერთობა, ძალიან მრავლის მომცველი, ძალიან მრავლის მთქმელი.
როგორც ეტყობა, თქვენ და ისპიროვნება არ ხართ, აი მარტივი ადამიანები, ხო გესმით? მარტივი ურთიერთობა თქვენ არ გაქვთ. აბა ვნახოთ, როგორი პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობის გაგრძელებას. ვნახოთ. Შეიძლება ითქვას, ეს არის ორი ადამიანის მოგზაურობა, აი ამ გრძნობების სამყაროში, ამ გრძნობების სფეროში. Am pirovnebis grznobebit kvens mimart. Nahot aba. Avihot. Ai tundat. Ai. Ai amis shignidan. Natsaris. Ai esminda. Am pirovnebis grznobebit kvens mimart. Am pirovnebis grznobebit kvens mimart. Radom aris es pirovneba chota arios. Ra problema aris aseti rom. Chota dazabulia. Dazabulia. Rotsa mkhiarulobs, kho? Ai am ურთიერთობაში, თითქოს პარალელურად რაღაცა დაძაბულია, რომ აი ეს მისი მხიარულობა რაღაცამ არ შეცვალოს, რაღაცა საწინააღმდეგომ, რომელიც შეიძლება თქვენი მხრიდან მოდიოდეს. Არის ასეთი რამე? Და ცოტა არ იყოს ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ ის აკონტროლებს ამ თავის პოზიტიურ გამოხტომებს, თუნდაც რა ვიცი, იუმორ იუმორული გრძნობა აქვს, აი რაღაცა ესეთი მხიარულებას აკონტროლებს, მოკლედ თქვენთან თქვენ არ ხართ ისეთი, რომ ხარი აუბად მას აი ამხერო, მაგრამ ის არის, მას უყვარს მხიარულება, მას უყვარს ჯამბაზობა, ასე ვთქვათ. Ну, раз визот, зоги ისეთია, зоги ასეთი. Модит аба майнц внахот ам адамянс ეს ამ ადამიანისთვის რამდენად კომფორტულია თქვენთან ყოფნა, მოდით აბა. მაინტერესებს, იმიტომ რომ გამოჩნდა ცოტა ისეთი შეზღუდვები მისთვის. რამდენად კომფორტულია მისთვის თქვენთან ყოფნა. რასაოცარია. რასაოცარია. ნა, ის იცით ერთობა. ეს ადამიანი ერთობა თქვენი, აი გადაჭარბებული თითქოს სერიოზულობით. ის ხუმრობს, ის ლაღობს, ის გამოხატავს ძალიან ისეთ პოზიტიურ განწყობილებას და თქვენ ამ დროს ძალიან არაადეკვატურად უყურებთ მას სერიოზულად, ხო? Და ეს მას ართობს. Ძალიან საინტერესოა, ის ესეთი მხიარული, თქვენ ასეთი სერიოზული. Და შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ავსებთ ამ ერთმანეთს, იცით? Модит аба внахот ჩვენ თუ არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, აბა აბა როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს მომავალს? ჩემოკარგო, ამ ურთიერთობას თქვენ რატო ართულებთ ასე? Ძალიან ართულებთ, იცით? Ай შეიძლება ითქვას, თქვენი სიმძიმე, თქვენი ხასიათი სიმძიმე ძალავს აი ამ ადამიანის პოზიტივს და აფუჭებთ ამ ურთიერთობას. აი ესე გამოჩნდა აქ. ეს არის მესამე ვარიანტის პირადი ცხოვრების საკითხები. თქვენ ამძიმებთ ამ ურთიერთობას თქვენი ხასიათით და აი ამაზე დაფიქრდით, ჩემო კარგო, იცით? Ну გააფუჭებთ ამ ურთიერთობას. ეს პიროვნება დასაკარგი არ არის. გაითვალისწინეთ. Ეს იყო მესამე ვარიანტის პირადი საკითხები. მესამე ვარიანტის კარიერული საკითხები, აბა ვნახოთ. მესამე ვარიანტისთვის კარიერული საკითხები. კარიერული თემა. ფინანსები, როგორ განვითარდება თქვენი კარიერა? რა შემოსავლები გექნება, როგორ განვითარდება? Ესე იგი, მომდევნო 5 დღის, 5 დღის, 5 დღის პერსპექტივა. ამ 5 დღეში თქვენ უნდა გაიგოთ, ესე იგი, ინფორმაციას მიიღებთ თქვენ ამ 5 დღის ინფორმაციას, თუ როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა შემდეგში, მომავალში. აბა ნახოთ. და აგრეთვე კარიერული წარმატებები, კარიერული წინსვლა. ნახოთ აბა კარიერა მესამე ვარიანტისთვის. შეგახსენებთ, რომელი ვარიანტიც რეზონირდება, გოგოებო და მამაკაცებო? ის ვარიანტი იქნება თქვენი. ის ინფორმაცია იქნება თქვენი.
კარიერული წინსვლისთვის. Თქვენ კარიერაში მარტო თქვენ არ ხართ ჩაბმული, რამდენიმე ადამიანია. Da, იცით, კარგი გუნდია ეს. Anda შეიძლება აქ მეორე მნიშვნელობაც ქონდეს, რომ იმ საქმეში, რაშიც თქვენ ხართ ჩაბმული, კიდევ ბევრი ადამიანია მსგავს საქმიანობაში და ყველა ძალიან კარგად გრძნობს თავს. Აი ეს მეორე ვარიანტიც არის. Ყველა მშვენივრად გრძნობს თავს. Რაღაც სარფიანი საქმეა. Აბა როგორ განვითარდება თქვენი კარიერული წარმატება? Ai nahet intuiția ca cu canvitare bulim și veni vrat cargat, dat cu veni carierul îți armate bați, roit cu ai strapat vitardeba, strapat, țalin strapat canvitare bați, e ragața, ragața. Tani citrogor, cerho vitardeba, vitardeba, dar mere ragața gzebicians, idev, sfadasco gamonate bebicians, cariera și sfadasco mimartulebit. Mertma kargat gamqopot da gmertma tsarmateba moktset, jamrtveloba da betmiereba. Chota pira tskhovrebashi amzimebt tken tore ise karierashi kargat mikdit sakme. Kho, ai eseti igo chemo kargebo Osho Zentaros informatsia. Moiçonet video, es ikneba ertkvari madlierebis gamokhatuleba taros mimart. Imitom rom tkven miiget metat sasargeblo informatsia, rotsa roi tkven gamdidrebuli khart am informatsit, kho, es igive sheiaragebats aris, kho? Zalyan mishnelovania taro chven ase gvekhmareba, ro vighebt misgan informatsias, rats ar vitsit magalitat da es chventvis zugjer iseti dakhmareba, ro ra vitsi. Kho, ai eset nairat dasrulda chveni dghevandeli sajaro, taro sajaro gashla, minda gisurot bedinireba. Წარმატება კარგად ყოფნა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები და არ გამოგრჩეთ თუნდაც სასარგებლო ინფორმაციები, რაც მოდის ტაროდან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Მომავალ შეხვედრამდე. Ღვთის მფარველობა გქონოდეთ.